არსებულ ვითარებაზე და დინამიკაზე მინდა გითხოთ. იქამდე მივიდა საქმე, რომ ლოკდაუნის გარდა პრაქტიკულად გამოსავალი აღარ დარჩა ჯანდაცვის სექტორის განსაწვირთად, თუმცა ლოკდაუნს სჭირდება გეგმა. იმიტომ რომ როდესაც მოიხსნება ეს შეზღუდვები, უფრო უარესი რეალობის წინაშე არ დავდგეთ. თქვენი დაკვირვებით, რა ინდიკატორებია, რომელსაც უნდა მივაქციოთ ჩვენ ყურადღება, მთავრობა ზრუნავს თუ არა რეალურად გახსნის შემდგომ ვითარება, რომ რეგულირებული იყოს და ზოგადად რა სიტყვით მენეჯმენტის მიმართულებით უკვე მას შემდეგ, რაც ეს შეზღუდვები გამოცხადდა. მოგესალმებით სალომე, მოგესალმები სანდროს, მოგესალმები მაყურებელს. სანდროც და მეც ვიყავით იმ ჯგუფის წევრები, არაპარტიული, არაპოლიტიკური ჯგუფის წევრები, რომელიც შევიკრიბეთ ჯერ კიდევ თებერვალში და აპრილში მთავრობას დაუდეთ ძალიან კონკრეტული რეკომენდაციები, როგორც ჯანდაცვის, ისე ეკონომიკის მიმართულებით, საიმისოდ, რომ ჩვენ არ აღმოჩენილიყავით სალომე, როგორც თქვენ თქვით, უკვე ამ შემოდგომაზე იმ ძიმე რეალობის წინაშე, როდესაც კვლავ დავდექით ასეთი დილემის წინაშე, დაგვაყენა უფრო სწორად მთავრობამ ჯანდაცვა თუ ეკონომიკა. და ეს არასწორი დილემაა თავისი არსით, მთელი ნამდვილად კარგი მენეჯმენტი გულისხმობს ზუსტად იმას, რომ მართო ეს ეპიდემია ისე, რომ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მიაყენო ეკონომიკას. საქართველოს მთავრობამ და ამ მიზეზებს შეგვიძლია ვისაუბროთ, საბოლოო ჯამში ზუსტად იმის გამო, რომ ეპიდემია არასწორად მართა გაზაფხულიდან მოყოლებული და ჩემი აზრით გაზაფხულის ლოკდაუნი იყო სრულად გაუმართლებელი, მიგვიყვანა იქამდე, რომ ეხლა აიღო ნაჯახი და ისევ გადაჭრა, ასე ვთქვათ, ის სასუნთქი მილი, რომლითაც ძალიან ბევრი ოჯახი სარგებლობს. ეს არის მათი ყოველდღიური შემოსავალი და ის სასოწარკვეთა, ის გამწარება, ის გაბრაზება, რითაც დუღს მთელი საზოგადოება, გამდინარებს ზუსტად აქედან. ბატონ ზურაბ, ახლა რას უნდა აკეთებდეს? ეს არის საინტერესო. ბევრი ვისაუბრეთ ამ ეთერებში, ჩვენს ეთერშიც და სხვა ეთერებშიც, იმის შესახებ, თუ როგორ მოведით აქამდე. თუმცა არსებულ უმძიმეს ვითარებაში, როდესაც ჩვენ ვხედავთ ამდენი ადამიანის ინფიცირებას და მათ შორის გარდაცვალებებს, და დღეს ძალიან სამწუხარო ამბავი გავიგეთ 19 წლის ადამიანის გარდაცვალებასთან დაკავშირებით, ამ ვითარებაში რანა ბიჯებს უნდა დგამდეს ხელისუფლება, რომ კიდევ უფრო მეტად არ გამწვავდეს ვითარება და როდესაც შეზღუდვები მოიხსნება, უფრო მომზადებული ვიყოთ? მთელი ტრაგიზმი ჩვენი მდგომარეობის არის ის, რომ აპრილში, რაც აი ამ ჩემს ნახსენებმა ჯგუფმა, რომელიც ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრთან შეიკრიბა და USAID-ის დახმარებით ეს რეკომენდაციები დადო, სამწუხაროდ აი ამ ჯგუფის მეთადებული რეკომენდაციები დღესაც ძალაშია. მთელი ტრაგიზმი არის ზუსტად იმაში, რომ ჩვენ 8-9 თვის განმავლობაში მთავრობამ არაფერი გააკეთა საიმისოდ, რომ აქ არ ვიდგეთ ერთ სადაც ვდგავართ. და თქვენ აბსოლუტურად მართალი ხართ სალომე, რომ ეხლა ყველაზე მთავარი არის მთავრობამ დადოს ძალიან კონკრეტული გეგმა, როგორ ასწორებს იმ უზარმაზარ პრობლემებს, რაც იწყება 112-ში დარეკვიდან და მთავრდება იმით, რომ ყველას, ვისაც ჭირდება ჰოსპიტალიზაცია, მხოლოდ ისინი მოხვდნენ და არა პრივილეგირებული ადამიანები, მოხვდნენ ჰოსპიტალში ერთის მხრივ და მიიღონ სათანადო მკურნალობა, ისე რომ ეს ყველაფერი არ გადადიოდეს მედპერსონალის თავგანწირვის. ეს ერთ-ერთი საინტერესო საკითხია, მათ შორის მედპერსონალის ინფიცირების კუთხით. რატომ გვაქვს ასეთი მაღალი მაჩვენებელი საქართველოში? გვაქვს ზუსტად იმიტომ, რომ მარტიდან მოყოლებული ჩვენ ვლაპარაკობთ მედპერსონალის დაცვის საშუალებებზე და ამ სფეროში მათ ტრენინგზე, რომ ისინი სათანადოდ იყვნენ დაცულები. ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ინფექციის შიდა კონტროლის მექანიზმები იყოს საავადმყოფოში აწყობილი და ვლაპარაკობთ ზუსტად იმაზე, რომ პაციენტთა ნაკადები იყოს ისე მოწესრიგებული, რაც შეიძლება დაბალი იყოს რისკი ინფექციის შიდა გავრცელების. სამწუხაროდ არც ერთი მიმართულებით ადეკვატური ნაბიჯები არ იქნა გადადგმული, ანუ
ზუსტად იმის გამო, რომ ეს ნაბიჯები არ იქნა გადადგმული, ჩვენ ინფიცირებულთა რაოდენობით გავასწარეთ დიდი ხანი აზერბაიჯანს, გუშინ გადავასწარეთ სომხეთს, აზერბაიჯანს ალბათ მალე გადავასწარეთ თვითონ გარდაცვალთა რაოდენობით. ანუ ეს 18-ზე მეტ ყველებს, რომ გაზაფხულზე მოსახლეობამ მიიღო, ჩემი აზრით კიდევ ერთხელ გაუმართლებლად, უზარმაზარი ეკონომიკური ზიანი, მაგრამ მოქალაქეები ამას ჩათვლიდნენ, ასე ვთქვათ, ლეგიტიმურად ამ ფასის გადახდას, თუ კი ამ დროს გამოიყენებდა ხელისუფლება იმისათვის, რომ ეხლა მაინც მომზადებულები ყოფილიყავით. აღმოჩნდა, რომ არათუ ის ზიანი აღმოჩნდა გამართლებული და აღმოჩნდა, რომ ტყუილად გადაიხადა ის უზარმაზარი ეკონომიკური ფასი საზოგადოებრივ, არამედ დღეს სიხდის კიდევ უფრო მეტად, ორჯერ მეტ მძიმე ფას. და ეს არის ყველაზე ტრაგიკული, რომ იმ ადამიანების უმოქმედობის, მე ვიტყოდი დანაშაულებრივი უმოქმედობის გამო, რომელიც იღებდნენ გადაწყვეტილებებს, გულისხმობ გახარიას და მის მრჩევლებს და არ უსმენდნენ სხვას არავის. ეხლა როცა გაუჭირდათ, დაიწყეს ვიღაცების მოსმენა, მაგრამ ესეც პიარული რაღაც შეფუთვისთვის, იმისათვის, რომ თავის მომხრეებს აჩვენონ პოლიტიკურად, რომ აი ჩვენ ახლა ყველას უსმენთ და რაგინდათ, სინამდვილეში ამ ყველაფრის ამოცანა დღესაც არის მხოლოდ პოლიტიკური ქულების დაწერა. თორე მას, ვისაც რეალურად საზოგადოებრივ ჯანდაცვის ინტერესი აქვს, საკმარისი დრო ჰქონდა, რომ ეს ყველაფერი გამოსწორებულ. ბატონ ზურა, ბოლოს მინდა კითხოთ თბილისის ზღვის ჰოსპიტალზე შეიარაღებული თავდასხმის შესახებაც. ეს არ არის ბუნებრივია სამედიცინო საკითხი, მაგრამ თავდასხმა მოხდა ჰოსპიტალზე, იყო ადგილზე გასროლაც და ზოგადად მეტყველებს ქვეყანაში არსებულ კლიმატზე. ამ მიმართულებით რა სიტყვით თქვენ? სალომე, მე მგონი გუშინდელ ეთერში თქვი ზუსტად, რომ ჯერჯერობით ჩვენ ვხედავთ ხელყუმბარით ბანკის ფილიალებში შევარდნას და ვთქვი, რომ შორს არ არის დღე, როდესაც ეს ადამიანები ბანკის ფილიალებიდან გადაიღწევენ ვიღაცის სახლში და ვიღაცის ბინაში. და ეს პირველი ნიშანია იმისა, რომ კრიმინალი იმატებს ერთ-ერთი იმ დაუჯერებლობის სინდრომის გამო, რასაც ჩვენ 8 წლის განმავლობაში ვუყურებთ. მაგრამ მეორეს მხრივ, როცა იმატებს სიღარიბე, როცა ადამიანები უწყდებათ ელემენტარული უკმაყური, ძალიან ბევრ ჩვეულებრივ მდგომარეობაში კანონმორჩილ ადამიანს, რომელსაც შვილები უბრალოდ შვილების შიმშილს ხედავს, შეიძლება ვიღაცამ ასეთი სასოწარკვეთილი და განწირული ნაბიჯი გადადგას. მე არავის, ასე ვთქვათ, ამის მიუხედავად არასოდეს არ გავამართლებ ასეთი ნაბიჯს. ეს არის სრულიად გაუმართლებელი, იმიტომ რომ წესრიგის მოშლა საზოგადოებაში იქნება იმ საყდენის მოშლა, როცა შეიძლება კიდე რაღაცა გვეშველოს. ამიტომ ყველამ და ჩვენი პროტესტით და სახლში ჯდომით არაფერი გამოვა, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს მდგომარეობა, რაშიც ჩვენ ვართ, დაწყებული, გაყალბებული არჩევნებით და დამთავრებული უკვე საავადმყოფოებში 3500 ლარისთვის იარაღით შევარდნით, ეს მდგომარეობა ამ ქვეყანაში ფუნდამენტურად შეიცვალა. დიდი მადლობა, ზურაბ ჭიაბერაშვილი.